პროფესიული განათლების მიღების მსურველთა რიცხვი საქართველოში ყოველწლიურად იზრდება. Როგორც ერთი თვის წინ განათლების მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელავამ განაცხადა, მთავრობის 4-პუნქტიან გეგმაში საუბარია 150,000 ახალი სამუშაო ადგილის შექმნის შესახებ, საიდანაც უმრავლესობა სწორედ პროფესიული სამუშაო ადგილები იქნება. ჩვენ დავინტერესდით, რამდენად პერსპექტიულია პროფესიული განათლება და რა პროფესიებია ყველაზე მოთხოვნადი. სულხან მესხიძე მუშაობდა თემას. ელექტროტექნიკისადმი ინტერესი ბავშვობიდან მოსდევს. პროფესიული უნარების გაუმჯობესებაში კი კოლეჯი ეხმარება, სადაც წელს ჩაირიცხა. გელოდი მგელაძე საწყის ეტაპზე სადენების მონტაჟს, ტელევიზორის და მიკროსქემების შეკეთების მეთოდებს ეუფლება. ფიქრობს, რომ ელექტრიკოსის სპეციალობა მას შემდგომ დასაქმებაში აუცილებლად დაეხმარება. მე ნელ-ნელა ვღებულობ შედეგს, რაც მინდოდა და ამაში ძალიან მეხმარებიან ამ სპეციალობის პედაგოგები, ძალიან ყველანაირად მაქსიმალურად გვაწვიან ინფორმაციას ამ სპეციალობასთან შესახებ და ყველანაირად ხელს გვიწყობენ, რომ გვასწავლონ. პროფესიულ კოლეჯ ბლექსიში ამ ეტაპზე 20-ზე მეტი პროგრამა მოქმედებს, სადაც სხვადასხვა სპეციალობას 600-მდე მსურველი ეუფლება. მათ კარიერის დაგეგმვაში დაწესებულების თანამშრომელიც ეხმარება. დავინტერესდი ბავშვობიდან, მომწონდა რა იდეა, ჩემი ბებია, ჩემი ვაკეთებდა სახლში, ხშირად მეხმარებოდი და წამოვიდა და წამოვიდა რა ეს მოტივაცია, ეს ქვეყნის სიყვარული და რაღაცა სამზარეულოს ტრიალი. მშობლებს უნდოდნენ, რომ აი ინჟინერი ან რაღაცა ესეთი ყოფილიყავი, მაგრამ ჩემი სურვილი რა თავი ამაპირებდი გემზე, მაგრამ გემი ამავიღეს მინდა გადავწყვიტე, რომ უბრალოდ დავჭი აქ და ვისწავლო ეს. დაწესებულების საქმიანობის პრაქტიკიდან ირკვევა, რომ მოქალაქეები ყველაზე მეტად ტურიზმის და სამშენებლო სფეროს მიმართულებით ინტერესდებიან. გადაწყვეტილებას კი მეტწილად ფინანსური ინტერესით ხსნიან. შრომის ბაზარზე არის მოთხოვნა კადრებზე და ამავდროულად არის ძალიან ბევრი დაუსაქმებელი ადამიანი და ამ დისბალანსის აღმოფხვრა სწორედ პროფესიული განათლების მიღებით არის შესაძლებელი, რადგან დამსაქმებელი გვთხოვს ჩვენ კადრებს და საზოგადოება არის დაუსაქმებელი. განსაკუთრებით გამოკვეთილი არის ტურიზმის მიმართულება, ვინაიდან ჩვენი რეგიონი ძირითადად ტურიზმის მიმართულებით არის დიდი მოთხოვნა. არის მუდმივი ჩივილი იმასთან დაკავშირებით, რომ პროფესიონალი კადრები ჭირს. პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ხელმისაწვდომობის გაზრდა პროფესიული განათლების. გარდა ამისა, ანუ ძალიან მზარდია პროფესიული განათლების ბიუჯეტი, იმიტომ რომ ყველაფერს ამის საკმაოდ რესურსი სჭირდება. ახალი პროგრამების დამატება შრომის ბაზრის და დამსაქმებლის მოთხოვნის შესაბამისად ხდება პედაგოგების თქმით. კურსდამთავრებულების დასაქმების მაჩვენებელი ყოველწლიურად ისრდება. დამსაქმებელი დღევანდელ დღეს ბაზრის მოთხოვნიდან გამომდინარე, რას ითხოვს, აი აქედან გამომდინარე იქმნება ახალი პროგრამები და აქედან გამომდინარე უკვე მიმდინარეობს სწავლება. სტუდენტი, რომელიც აჩვენა მეტი მონდომება, მეტი ცოდნა, თავისთავად ხშირ შემთხვევაში რჩება საწარმოში. ელექტრიკოსის სპეციალობა ძალიან ესე იგი დაფასებულია, ასე ვთქვათ, ჩვენ არასდროს არ გქონია რომ ჩაგდება გქონოდეს რომ არასდროს არ შექმნილიყო ჯგუფი, ასეთი რამე არ გვახსოვს. პირიქით, ბევრი მსურველი არის. დემოკრატიის ინსტიტუტში მიაჩნიათ, რომ პროფესიული სასწავლებლებისადმი ინტერესი გაზრდილია, რაც დადებითი ტენდენცია, თუმცა იკვეთება, რომ ხშირად მოზარდები პროფესიას არა ინტერესის შესაბამისად, არამედ ფინანსური შემოსავლების და აქტუალობის მიხედვით ირჩევენ. ჩვენი მიზანია, რომ აირჩიოს სწორად მომავალი პროფესია, რადგან ეს განსაზღვრავს მთლიანად თელ ცხოვრებას. ძირითადად მოსწავლეები, ესეთი ტენდენცია და სტერეოტიპი, ინტერესდებიან იმ პროფესიით, რომელიც არის აქტუალური და ერთი შეკვეთ რო ვთქვათ, რომელიც არის მოდაში. განათლების სამინისტროს სტატისტიკური მონაცემებით, გასულ წელს პროფესიული განათლება 28,000-ზე მეტმა მოქალაქემ მიიღო. ამ მიმართულებით უწყება 2017 წელს 29 მილიონ ლარს დახარჯავს.